ეს კადრები ისტორიულ შემთხვევას ასახავს. მამაკაცთა შორის ევროპის ჩემპიონი ქართველი მოჭადრაკე ხდება. 2003 წელს სტამბოლში გამართულ ტურნირზე ზურაბ აზმაიფარაშვილმა 13 ტიტული დაუმარცხებლად გამლოდა ჩვენს ქვეყანას პირველი და ერთადერთი ევროპული ოქრო მოუტანა. ზურა არის ერთ-ერთი საუკეთესო ქართველი მოჭადრაკე ქართული ჭადრაკის ისტორიაში. მისი ძირითადი განმასხვავებელი და უფრო მაღალი თვისება ის იყო, რომ ის იყო განსაკუთრებული ბრძოლის უნარიანი. საქართველოს ისტორიაში მამაკაცთა შორის, რა თქმა უნდა, არის ყველაზე ძლიერი დიდოსტატი, როგორც შედეგებით, ისე ალბათ თავისი საჭადრაკო ძალით. მაგას 2003 წელს უკვე ჰქონდა რეიტინგი 2702. ქართულ საერთაშორისო დიდოსტატს 16 მარტს 60 წელი უსრულდება. კარიერული მწვერვალის დაპყრობიდან 17 წლის შემდეგ ზურაბ აზმაიფარაშვილი კვლავ საჭადრაკო სამყაროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფიგურაა. ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტი. 54 ფედერაციისგან დაკომპლექტებულ ორგანიზაციას უკვე 6 წელია ხელმძღვანელობს. სასიამოვნო და საამაყო, როდესაც ვუყურებდი ყველა აი ამ კავშირის წარმომადგენლების, ყველა მოჭადრაკის საოცარ პატივისცემას და ამავდროულად სიყვარულს და სითბოს ზურას მიმართ. აღფრთოვანებული ვიყავი მასთან მუშაობით, იმიტომ რომ ის ნიჭიერება და აი ამ ნიჭიერებასთან ერთად ამავდროულად იყო საოცარი ზომიერება. ბასა ფოცხიშვილი აზმაიფარაშვილთან ერთად საჭადრაკო სამყაროში სრულიად ახალ მოვლენაზე, ევროპის ოქროს პაიკზე მუშაობდა. დაჯილდოების ცერემონიალი, როდესაც ყოველწლიურად დაჯილდოვდებიან საუკეთესო, ეს იქნება თვითონ მოჭადრაკე სპორტსმენი, თუ ეს იქნება არბიტრი, თუ ეს იქნება ის ადამიანი, რომელიც ჭადრაკს თავისი პოპულარობით დაუშვა, თავისი ცხოვრებით ხელს უწყობს და სხვადასხვა რაღაცა. სხვა შორის და დაახლოებით 12 ნომინაცია ჩართან შევიმუშავეთ და ძალიან დიდი წარმატებით ჩატარდა ეს ცერემონიალი მონაკოში 30 ნოემბერს. საჭადრაკო ასპარეზის მიღმა ქართველი დიდოსტატის ცხოვრება მთლიანად მის ოჯახს უკავშირდება. პირადი ცხოვრება აზმაიფარაშვილმა წლების წინ მარინა მილორავას დაუკავშირა. მონაგარში 3 შვილი და 6 შვილიშვილი იყრის თავს. ზურა არის ჩემთვის მეუღლეც, მეგობარიც, ამხანაგიც, გვერდში მდგომი და ალბათ ყველაზე ახლობელი ადამიანი. თავისი ფეთქებადი ხასიათის მიუხედავად, როგორც არის ცნობილი ყველგან, მე მართლა არ მეგულება ადამიანი, რომელიც იყოს მეტად კეთილშობილი, მეტად ყურადღებიანი და მოწადინებული, როგორ დაეხმაროს სხვას. ამიტომაც ყველაზე დიდ პატივს და ალბათ მაგიტოც მიუძღვენი მას მთელი ჩემი ცხოვრება. ძალიან გვეხმარება მთელ ოჯახს ყველანაირა და ძალიან კარგი ბაბუა ხასიათითაც. ძალიან კეთილია, კარგი და ხან ძალიან მხიარულია და ხანდახან უთასიაზე ეღოლმე, მაგრამ ისე ძალიან კარგია. მამაკაცთა შორის ყველაზე ტიტულოვანი ქართველი მოჭადრაკის ისტორია 20 საუკუნის 60-იან წლებში იწყება, როცა 4 წლის ზურაბმა საჩუქრად თავისი პირველი საჭადრაკო დაფა მიიღო. მამამ ალექსი აზმაიფარაშვილმა თამაში ასწავლა და პირველ მოწინააღმდეგეთაც მოევლინა. სულ ცოტა ხანში ბიჭმა თამაში ისე აითვისა, რომ ოჯახში სათანადო კონკურენტი აღარ ჰყავდა. ამიტომ მშობლებმა პატარა ზურაბი საჭადრაკო წრეზე შეიყვანეს. პირველი პედაგოგი შოთა ინსკირველი იყო. მასწავლებლის გული მალევე დაიპყრო. თანაც იმდენად, რომ ინსკირველმა სულ რაღაც 6 წლის ზურაბ აზმაიფარაშვილს 13 ვეტერან მოყვარულთან ერთდროული საჭადრაკო სეანსი ჩაატარებინა. პირველი წარმატება საერთოდ პოპულარობა. პოპულარული თუ არ გახდე, არანაირ წარმატებას არ შეიძლება, ხო? პოპულარობა საიდან შეიძლება, იმიტომ რომ მოვიგე 9 პარტია, 3 დავამთავრე ყაიმი და ერთ პარტიაში დავმარცხდა. ესეთი გაზეთი იყო, ცენტრალური გაზეთი, კომუნისტი. ამ კომუნისტში დაიბეჭდა დიდი სტატია იმის შესახებ, რომ 6 წლის დიდო სტატია ესეც დაერქვა, როგორ ამარცხებს, ასე ვთქვათ, ფცოვან ადამიანებს და ეს პირველი პოპულარობა რა თქმა უნდა შეიქმნა. როგორიც არის ბავშვი 5 წლისა, ისეთი რჩება ბოლომდე. იმთვისებებით. რაღაცა ოდნავ წამახვილდება, რაღაცა ოდნავ დაბლაგდება, მაგრამ ისეთია. ისე რომ 5 წლის ზურაბ აზმაიფარაშვილი იყო ისეთი, როგორიც არის დღეს. სიყვარულით სავსე კაცი, სიკეთით სავსე კაცი, უშიშარი, პრინციპული და ასეთივე დარჩა ბოლო დრომდე. პირველი მნიშვნელოვანი უკვე ოფიციალური წარმატებები სკოლის ასაკს უკავშირდება. ჯერ კიდევ ოქტომბრელი იყო, როცა 1969 წელს მოსკოვში, მურზილკის პიონერთა ფესტივალზე, სკოლის გუნდთან ერთად გაემგზავრა და თავის დაფაზე მეორე ადგილი დაიკავა.
1973 წელს მოსწავლეთა შორის საქართველოს ჩემპიონი გახდა. შემდეგში ის საბჭოთა კავშირის ახალგაზრდული თამაშების ჩემპიონის ტიტულს საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებთან ერთად დაეუფლა. სკოლაში იყო ძალიან წარმატებული თავისი თვისებებით, ხასიათიდან გამომდინარე და მაგის გარდა თვითონ სპორტში ქონდა წარმატებები იმ მომენტში უკვე მეოთხე კლასშიდაც და გამორჩეული ბავშვი იყო რა თავიდანვე და ყველა ისე როგორც ანდამატი, როგორც მაგნიტი ისე იზიდავდა რა ახალგაზრდებს ბავშვებს თავისი ირგვლივ, თავის გარშემო. 1980 წელს ზურაბ აზმაიფარაშვილი საქართველოს პირველობაზე ოქროს მედალს იღებს და ახალგაზრდებს შორის ევროპის ვიცე-ჩემპიონი ხდება. ამავე წელს იცნობს თავის მომავალ მეუღლეს, მარინა მილორავას, რომელიც იმ პერიოდში ექიმად მუშაობდა. ზურაბი კი მისი ერთ-ერთი პაციენტი გახდა. დამპატიჟა იწყებოდა მაშინ გოგლიძის მემორიალი და თუ შეიძლებაო მარინა ექიმო გახსნაზე გეპატიჟებითო. არ წავსულარ პირველ მეორეზე და რო თქვენს რო წააგო მე რაღაცა შინაგანად თვირო იქნება ჩემი მისვლა რაღაცას გააკეთებს და აი ესე წავედი მოხვდი პირველად ჭადრაკის სასახლეში. პარტია დამთავრებული ქონდა, გამომაცილა და მადლიერების ნიშნად შუბზე მაკოცა და მე კარგა ხანი ვფიქრობდი რომ რატო მაკოცა შუბზე და რა იყო ამაში ჩადებული. მე მოხდა ისე რომ მივდიოდი მერე ჭადრაკის სასახლიდან მე კეკელიძეზე ვცხოვრობდი და ფეხით მოვსეირნობდით, ლაპარაკობდით, ლაპარაკობდით რაღაც მომენტში დავაფიქსირეთ, რომ უერთმანეთოთ აღარ შეგვიძლია. 1980-იან წლებში ზურაბი საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის პრიზიორი სამჯერ ხდება. ერთ-ერთ ჩემპიონატზე მოქმედ მსოფლიო ჩემპიონს ანატოლი კარპოვს ამარცხებს. 1987 წელს იღებს მოწვევას გარი კასპაროვისგან და მისი სამწვრთნელოს შტაბის წევრი ხდება. ლეგენდარულ მსოფლიო ჩემპიონთან მუშაობის შემდეგ ზურაბი უკვე იუდით პოლგართან იწყებს მუშაობას. ის სამწვრთნელო კარიერის მანძილზე სხვადასხვა პერიოდში ასევე ამეცადინებდა თეიმურ რაჯაბოვსა და ეტიენ ბაკროსაც. სამწვრთნელო კარიერის ყველაზე დიდი მიღწევა 2009 წელს უკავშირდება, როცა ზურაბ აზმაიფარაშვილის ხელმძღვანელობით აზერბაიჯანის ეროვნული ნაკრები ევროპის გუნდური ჩემპიონის გამარჯვებული ხდება. ამ წარმატებისთვის მას ფიდე ბოტვინიკის ხით აჯილდოვებს, რომელიც სამწვრთნელო სფეროში უმაღლეს ჯილდოდ ითვლება. როგორც მოჭადრაკეს ზრდა ესე განვიხილოთ რა, იმიტომ რომ გიწევს ურთიერთობა აბსოლუტურად არაბუნებრივ ძალასთან. ხანდახან მეცადინობის დროს კასპაროვთან ვამბობდი ხოლმე, რომ აი გარი რაღაც ტუალეტში მიდა რა გასვლა სიტყვაზე და გამოვდიოდი სახლში, მივდიოდი რომ 5 წუთით დავცემულიყავი, დავუშვათ ლოგინზე, იმდენად ამოწურული და დაღლილი ვიყავი რა. და ამან თავისთავად მე გამზარდა როგორც მოჭადრაკე, მე დიდოსტატის ამ პერიოდში გავხდი და მე ბევრი სიკეთე და ბევრი ჩემი სატრაგო წარმატება რა თქმა უნდა უკავშირდება იმ 6 წელს, რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. მართლაც გარი კასპაროვთან თანამშრომლობის პერიოდში, კერძოდ 1990 წელს, ის მსოფლიო თასის შესარჩევი ტურნირის გამარჯვებული ხდება. ასევე ფორმირდება საქართველოს ნაკრების ლიდერად და პირველ დაფაზე თამაშობს შვიდ საჭადრაკო ოლიმპიადაზე 1992-2004 წლებში. მისთვის გამორჩეული აღმოჩნდა 1998 წლის ელისტის ოლიმპიადა, სადაც მან პერფორმანსის მაჩვენებლით პირველი ადგილი დაიკავა. ნებისმიერ პოზიციაში იბრძოდა ბოლომდე. აი ჩვენ ხშირად თამაშობდით ერთად საქართველოს ნაკრებში, პირველ დაფაზე იყო, მე მეორე დაფაზე ვიყავი და ყოველთვის ხედავდი თუ როგორი ხარჯებოდა ბოლომდე და ყოველთვის ქონდა იმედი რომ მივხვდებოდი იმისა თქვა დებიუტიდან როგორ ძინე პოზიციას არ მიიღებდა, მაგრამ დებიუტი არ იყო მისი ესე ვთქვა კოზირი ჭალებში. მე მაინც დარწმუნებული ვიყავ რომ ის არ წააგებდა პარტიას და ბოლომდე იბრძოლებდა. ბევრმა არიცის რომ 1990 წელს დიდოსტატთა ასოციაციის ტურნირში, სადაც მონაწილეობდა 42 უძლიერესი დიდოსტატი, ბატონი ზურაბიმ გაიყო პირველი მეხუთე ადგილი. და გაუსტროი გელფანს, ივანჩუკს, პოლუგაევსკის, ბელიავსკის და ასე შემდეგ. იყო უდიდესი მიღწევა ბატონი ზურაბისთვის. ზურაბ აზმაიფარაშვილი 2001 წელს პირველად ქართული ჭადრაკის ისტორიაში ევროპის ჩემპიონატზე ბრინჯაოს მედალს იღებს. ასევე ბრინჯაოს მედალოსანი ხდება 2003 წელს ევროპის გუნდურ ჩემპიონატზე. ამავე წელს ის მამაკაცთა შორის ევროპის ინდივიდუალურ ჩემპიონატზე მიემგზავრება. სწორედ იმ ტურნირზე, სადაც კარიერის ყველაზე მნიშვნელოვან წარმატებას უნდა მიაღწიოს. ამ ჩემპიონატზე მე მოსაგებად ამდენად არ მივიდი. უბრალოდ ყველაფერი ერთმანეთს დაემთხვა. კომფორტული პირობები, ხანდახან ადამიანს ძალიან ქსიამონებს აი ეს პირობები, რომელშიც ჩვენ უნდა შეგრძნობ თავს ძალიან ლაღად, ხო? თამაშობდი მეგობრების ტერიტორიაზე. ვაშინგტონ პრეზიდენტთან მართლა მეგობრობდი და არა მარტო მეგობრობდი, ევროპის კავშირის ბორდის წევრიც ვიყავი. ეს მეორე
და მესამე მომენტი რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო გვერდში მაგდა ჩემი მეუღლე რომელიც მიქმნიდა იდეალურ პირობას მეოთხე იყო ესეთი რაღაცა რომ რაღაც აი ნინო გურიელი ამბობდა რომ შენ აქ ჩემპიონი გახდები ხო იცი არსებობს ეგეთი რაღაცები და ყველა იმძადებდა იმ მომენტს რომ შენ გახდე ჩემპიონი თუმცა ბოლომდე არ უჯეროდა რომ ჩემპიონი შეიძლება გავხდარიყავი მოჭადრაკისა და მწვრთნელის კარიერასთან ერთად ზურაბაზ მაიფარაშვილი უდიდესი საჭადრაკო ფუნქციონერია ის 1998 წელს საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი ხდება რითაც ქართულ ჭადრაკში ახალი ეტაპი იწყება ერთი წლის შემდეგ საქართველოს უკვე მასპინძლობს ისეთი დონის საერთაშორისო ორგანიზებებს, როგორიცაა ქალთა მსოფლიო ჩემპიონატის ზონალური ტურნირი და ევროპის გუნდური ჩემპიონატი. ეს იყო პირველი პრეცედენტი, როცა ქვეყანა ამ მასშტაბის ტურნირებს მასპინძლობდა. ჩემპიონატი მოგვცეს იმ პერიოდში, როცა არც საჭადრაკო ცხოვრება არ ქონდა ესეთი წარმატებული. მეორე, არ ქონდა ჩასტარებელი ადგილი, მესამე არ ქონდა სასტუმროები. ადამიანების ერთმანეთთან დგომა ყოველთვის აქვს ხოლმე დიდი მნიშვნელობა, რა, ყველა ადამიანი იდგა ერთმანეთის გვერდზე. და აი შევძელით რომ გამკლავებოდით მართლა ამ ყველანაირ გამოწვევას და დაფიქსირებულიყავთ ქვეყანა რომელმაც შეძლო ასეთი რთული ჩემპიონატის ჩატარება. საქართველოსი რაც ჩატარდა ამ პერიოდში დიდი ტურნირები თქვათ ჩატარდა ოლიმპიადა, ჩატარდა მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატები, ჩატარდა მსოფლიო თასი მამაკაცთა შორის ეს ყველაფერი არის ბატონ ზურაბის დამსახურება. ეს არის მისი მონდომების, მისი სიტყვის და მისი ავტორიტეტის შედეგი. სანამ ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტი გახდებოდა, ზურაბაზ მაიფარაშვილი ასევე იყო შავი ზღვის საჭადრაკო ასოციაციის დამფუძნებელი და პრეზიდენტი 1994-2004 წლებში. ფიდეს ვიცე-პრეზიდენტი და 2012-2015 წლებში საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე. ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტის რანგში მის სახელს უკავშირდება სასკოლო ჭადრაკის განვითარებისთვის საგანმანათლებლო კომისიის შექმნა, არბიტრთა კომისიის დაფუძნება, ეთიკის კომისიის შექმნა და ასე შემდეგ. ზურაბაზ მაიფარაშვილი პრეზიდენტად უკვე მეორე ვადით არჩეული. ის ამ თანამდებობაზე 2022 წლამდე დარჩება.